დავრუნდით ღია ეთერში დასკვნითი ბლოკით. დღევანდელ გადაცემაში განვიხილავთ ლგბტ პრაიდის შესახებ საუბრობთ, საუბრობთ როგორც პრაიდის მომხრე ადამიანებზე თემზე, ასევე საუბრობთ მოწინააღმდეგეებზე, რომლებიც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში წინააღმდეგე არიან, რომ ჩატარდეს ლგბტ პრაიდი საქართველოში. და გადაცემამდე დავაანონსეთ, ამ თემებმა მთლიანად გადაფარეს სწორედ ამ თემის, ლგბტ თემის ქვეყანაში თუ როგორ პირობებში უწევთ. ერთის მხრივ ცხოვრება, რა პრობლემები აქვთ მათ, რა პრობლემებზე საუბრობენ. და სწორედ მინდა, რომ დღეს რას ემსახურება ეს პრაიდის ჩატარება, რატომ უნდათ რომ პრაიდი ჩაატარონ მათ, სწორედ ნიკასგან მინდა დავიწყო ეს დისკუსია. ძალიან საინტერესო კითხვა და წინა ბლოგში იყო საუბარი, რომ ადამიანები რაღაცა ჯგუფებში ან რაღაც აქტივობებში აჩანან და რაღაც ასეთ სიტუაციებში გამოჩნდებიან ხოლმე. სინამდვილეში ჩვენ ვერც ვაცნობიერებთ, რომ ადამიანებს ზოგადად ამ თემის წარმოადგენლებს ისეთი პრობლემები აქვთ საზოგადოებაში, რომ შემთხვევაში იმის აღიარებაც კი უწევს, რომ ამ უჭირთ რომ ამ თემის წარმოადგენლები არიან და შეიძლება ისინი იყვნენ ყველგან, ჯარშიც იყვნენ, პოლიციაშიც იყვნენ, მეზობელად იყვნენ ჩვენი, მაგრამ აი ეს წნეხის, აი ეს სირცხვილის, აი ეს რაღაც აგრესიის ფონიდან გამომდინარე, აი ეგრეთ წოდებული ანორმა, რაც წეგანაც ვისაუბრეთ, რომ ნორმა არ არის, აქედან გამომდინარე ამ ადამიანებს უწევთ ხშირ შემთხვევაში დუმიში და საკუთარ თავთან პრობლემებში უწევთ ცხოვრება. და სწორედ აქედან ამიტომაც არის ამ პრაიდზე, ამიტომაც აკეთებენ აქცენტს ჩემი ღრმაწმინდით, რომ ერთხელ სამუდამოდ ამ ადამიანებმა უნდა თქვან, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ ვარსებობთ და ვარსებობთ ისეთივე უფლებებით, როგორი უფლებებიც გაქვთ თქვენ. და აი აქ წარმოიშობა სწორედ ეს პრობლემა და აი აქ ამაზე მიდის ზუსტად აპელირება და პედალირება, რომ ამ აგრესიულ ჯგუფებისგან, რომ ეს არ უნდათ რომ იყოს როგორც ნორმა. დარწმუნებული ვარ, ბევრი მათგანი იმ აგრესიულ ჯგუფების წარმომადგენლებში არიან ასეთი ლატენტური წარმომადგენლები ამ ჯგუფის და სწორედ აქედან გამომდინარე, აქედანაც აქვთ ჩემი აზრით ასეთი აგრესია, იმიტომ რომ მე გარდა იმისა, რომ ბნელები არიან და რაღაცების ჯერათ და რაღაცების ხანაგულად წარმოუდგენიათ და რეალობას ვერ ხარშავენ, გარდა მაგის, ჩემი აზრით ესეც არის პრობლემა. და არის კიდე ერთ მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ჩვენ როდესაც ამ ადამიანებზე საუბრობთ, რომ როგორც ან ვათ შორის სვამთ, ამ ჯგუფ შორის სვამთ ტოლობის საკითხს, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა და რაში გომარეობს ეს. მე ვარ შინაგასაქმეთა მინისტრი, თუ მე ვარ ძალოვანი სტრუქტურა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს კონსტიტუციის მონიჭებული უფლებები, უზრუნველყოს ჩემი უფლებების დაცვა და ასე შემდეგ და შემდეგ. და გარდა იმის, რომ უმცირესობების უფლებები უნდა დაიცვას, დავიცვათ, რომ უმრავლესობის უფლებები უფრო მეტად არის დაცული და დემოკრატია და ადამიანის უფლებები გულისხმობს იმას, რომ უმრავლესობა უმცირესობების უფლებების დაცვა უნდა უზრუნველყოს და ამაზე უნდა ეს ფაქტორი უნდა გავითვალისწინოს. ეს ერთი და მეორეც, ეს ხალხი ამ თემის წარმომადგენლები არც არარე გარუდა ჯგუფებს არ ქმნიან, არც კამერებით არ დარბიან, არც ვიღაცას თავის მოჭრით არ ემუქრებიან და არც ვიღაცას ცემით არ ემუქრებიან. ეს ადამიანები უბრალოდ ითხოვენ კონსტიტუციის მინიჭებულ უფლებას, რომ ჩვენ გსურს დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია. ბევრი მათ შორის იმ აქციაზე, ვინც იდგა ამ თემის წარმომადგენლების გვერდით, არ არიან, ჰეტეროსექსუალი ადამიანები არიან, მაგრამ ისინი სწორედ იმ გამოხატვის თავისუფლებას უჭერენ მხარს, რომლებსაც ეს თემის წარმომადგენლები ითხოვენ. და ჩვენ არ შეიძლება დავსვათ აგრესიულ ჯგუფს და აგრესიულ ბრბოს შორის და ამ თემს შორის ტოლობის ნიშანი. ეს ერთი და მეორეც ერთი, არც ისე უმრავლესობა, კი ეკლესიას ძალიან დიდი პროცენტი აქვს ნდობის საქართველოში, ნუ კლებულობს ეს პროცენტი, მაგრამ მაინც აქვს, მაგრამ ამ ეკლესიის წიაღშიც არიან ადამიანები, რომლებიც არ არიან აგრესიულები, მაგრამ ეს ხალხი ჩანან იქიდან გამომდინარე, რომ არიან აგრესიულები. ქმედიდან გამომდინარე. თორე დარწმუნებული ვარ ხლა, თუნდაც ბასიანის აქცია რო გამართა პირველ დღეში. ბატონო. მთელი თავისუფლების მოედანი გავსებული. რა თქმა უნდა, პრაიდი მაინც რისი დემონსტრირება სურთ, სწორედ ამ პრაიდის ჩატარებით დღეს. მე ჯერაც ახლა ვაკვირდები, მე ვიცნობ ახლა ადამიანებს, ვინც ამ თემის წარმომადგენლები არიან. მე რას ვაკვირდები, არის პრობლემა იმაში, გომარეობს, რომ ადამიანებს უნდათ თანასწორ ღირსეულ გარემოში არსებობა და ცხოვრება. კი ბატონო. ბევრი მათგანი ელემენტარულად სამსახურს ვერ შოულობს საქართველოში და ზავი
სასაშინელი პირობები და რა შეიძლება ამ პრაიდით? შესაძლოა ჩაატარებენ ამ პრაიდს სამსახურებში, აიყვანენ, აიცა შეიძლება? აიცა შეიძლება, რომ ეს იქნება, ესეთი ადამიანები იქნებიან მიღებული როგორც შვეულებრივ სრულფასოვან. პრაიდი უშველის მაგა? არა. უშველის იქიდან გამომდინარე, საზოგადოება გვაქვს, რომ საზოგადოების გარკვეულ ჯგუფს აქვს აგრესიული დამოკიდებულება, რომ მათ თუნდაც ერთ ქუჩაზე გაიარონ 100 მეტრი. აი ამაზე გვაქვს. ეს არის პირველი ამნაბიჩს ვერდგავთ, რომ ამალი არის 100 მეტრი, 100 მეტრი გავალდეთ. აი თქვენც იძახით, რომ ამის წამალი არ არის. რა სიჭირდება ამას არის წამალი? კომუნისტები გვიმართავენ, ყოველ 9 მაისს გადიან, აი გაშლიგინდებია, გამოშლიგინდებიან და ეხლა ამ ადამიანებმა რომ 100 მეტრი გაიარონ, ისე ჩვეში და ჩვენ კომუნისტების სული წმინდაც გმობდნენ და ყველაზე დიდი მაგაზე დიდი ცოდვაა. დიახ, მეგეც ჩვენი გამი. მე არავარ წინააღმდეგი პრაიდი რო გამართო. რას ქვია რა ხო? წეღანი ყავთ ახლა რა? არა, რა როდის ვიყავი? მე იმას ვიგახი რომ მე უბრალოდ მაინც წინააღმდეგი ვარ. მე ამ უბედურ ქვეყანაში მეთქე. არ არის ეს ზეიმი, ეს არის საზეიმო პრაიდი გავიგებს. აი ღირსების მარში დემონსტრირებაა ხო რაღაცის? ბიჭი რი როცა გიკრძალავენ, მე ვფიქრობ, როცა გიკრძალავენ გამოხატვის თავისუფლებას, სწორედ მაგითომ არის მნიშვნელოვანი, რომ ხვალ რო ლეიბორისტულმა პარტიამ ან ნებისმიერმა პარტიამ თქვას, რომ აქცია უნდა ჩავატარო და გამოვიდეს მეორე უფრო დიდი პარტია და არ უნდა ჩავატაროს ამ თემაზეო, მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა გამოვიდეს და გარკვეული დაპირისპირება, დიახ, დაპირისპირება, რომ თავიდან ავიცილოთ, უნდა მოუწოდოთ ლეიბორისტულ პარტიას, რომ არ ჩავატაროს აქციაო. სამინისტრო განცხადება სამარცხინო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მოიმაც უზრუნველყოს გარკვეული ჯგუფების საფრთხეობა, იძახს, რომ მე არ შემიძლია უზრუნველყო არა მაქვს ამისი თავი და მოდი არ ჩაატაროთ ამ ჯგუფს, ხო მე პასუხისგებლობის არის. ამიტომ ისინი ჩავთხოვებად. დიახაც და ჩავატაროთ. კი ბატონო, ბატონო ზაზა გისმენთ. აი ჩვენ მაგალითად საკმაოდ კარგად ჩავატარეთ მოგამთი აღარ ვიდავ რა. დიახ. გავყოფ შუაზე, შუაზეც არა. ძალიან ცოტა ნაწილი გამოვყოფ. რა შეიძლება იმ პრობლემებსაც ისაუბრა პატიციონო, აბსოლუტურად ვეთანხმები. და გადაწყვეტის გზა ძალიან კარგი აზრი თქვა. ჩემი აზრით შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა მიიღოს თავისთან შეკუნას გარკვეული დანაყოფი, სუმაგ ხალხით დაკომპლექტებული და მათ გასაკეთებელი. რატო უნდა იყოს სამათაზე? არა, არა, არა. ოდიშით მათ ხალხით და წეღამ თქვი თვითონ ქვია. ცალკე დანაყოფი რა ოდიშით თვითონ მუშაობა საზოგადოებასთან. შსსს მუშაობა მაგალითად ბრალდებულებთან. ხო არიან LGBT ბრალდებულები, დაზარალებულები? ხო უნდა თემათან მუშაობა შეკუნას ჯგუფი და მთავარი რა არის ჩემთვის? საქართველოს კონსტიტუციის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიტინგის მოწყობის უფლება არა. აქ დამთავრდება საკითხი ჩემი აზრით, ბევრი არ არის. დასაკვდებიან. დამთავრდება. ბევრი არ არის, სად ჩაატარეთ? ოდიშით, აი, რაც შეიძლება ოდენობას აბსოლუტურად ვეთანხმები აქაც. ბევრი არის ისეთი ადამიანი, რომელიც ვერ იძახის ნამდვილად და სწორად დასო პრობლემა, რომ იმიტომ ვერ იძახის, რომ მიუღებელი იქნება საზოგადოებისთვის, ეს დიდი პრობლემაა. ამ შემთხვევაში იდენტობასთან დაკავშირებით აბსოლუტურად 100% ვეთანხმები. მაგრამ მიდიოთ თავზე. მე უნდა ჩავატარო მიტინგი. შენ გიპირისპირდება ვიღაც და გეუბნება არ უნდა ჩაატარო მიტინგი. შსს უარასწორად იქცევა, შსს აბსოლუტურად სწორად მოიქცა და რატო? ამ შემთხვევაში თუ კი ის დაუპირისპირდება ეკლესიას, გამოდის რომ საქართველოს მოსახლეობას უპირისპირდება. და ეკლესია უპირისპირდება თუ ეკლესიას უპირისპირდება? ეკლესიის მხარეზე დადგება საქართველოს მოსახლეობა. საკითხი სწორად უნდა დავსვათ. გავიგე, გავიგე. ჩვენ ვართ სეკულარული სახელმწიფო. გავიგე, გავიგე. მე არ გეუბნებით რომ მე ბოდიშით ისეთ რამეს ვიძახი მეთქი რომ აი ეგრე უნდა იყოს. მე გეუბნებით რა მოხდება? კი, მოხდება, მაგრამ პასუხისმგებლობა ბოდიში, აი საინტერესო, ბოდიში საინტერესოა. და რა მოხდება? ეკლესიას დაუდგება საქართველოს მოსახლეობის 98%. ღმერთმა დაიფაროს, თუ პატრიარქი გამოვიდა და მოუწოდა, ხო საერთოდ შეიძლება საზღვარგარეთ ჩამოვიდნენ. ძალიან მეეჭვებით. ძალიან გეეჭოთ. ძალიან კარგი რომ ეჭვიანები ხართ, მიხარია, საერთოდ ეჭვიანობა კარგია. ყოველ შემთხვევაში. და რა მოხდება? მაგ ხალხთან მოხდება დაპირისპირება და მოხდება საშინელება, რაც მე არ მინდა. ჩემი საქართველოს არ სჭირდება დესტაბილიზაცია თბილისში იმისთვის რომ ვიღაც ჯგუფმა უმრავლესობან ამ უმცირესობამ თავისი უფლებები წყალებში აკაჩაოს არ მჭირდება და ვისაც ეგუნდა ბოდიშით კიდევ ერთხელ ვიძახი მე სრული უფლება სახელმწიფო რისთვის გვინდა და კონსტიტუცია რისთვის გვინდა მაშინ ბატონო რატო აი რა კარგად რა კარგად რა რა კარგად რა 4 ზულიას რო კლავდით კლავდნი რატო არ შეეკითხა დიახ იყო იქაც გასა. რატომ მიდიან LGBT და არეულებიან? 400-იას რო კრავდით, სადიხარ? არ გენი უფრო აპროტესტებიან, რომ იცოდეთ, ვიდრე ეს კომპლიანი ხარ. შეიძლება. კონში ყარა კომპლიანებს გავანებით მთქიტო. არიან ეხლა და რა გავაკეთე? ჩვენთან მოახსენებთ.
მაბატი იმით მე შემკო კიო შემკო ვერ ვიტან დიახ და როცა შემოგყავთ თემა კომპლიანებისა რომელიც საკატრე არის დიახ მე არ ვიცი კიდევ ერთხელ ვინ გავა და ბოდიში კომპლიანები ვინ არა მაგრამ ესე განცალკევებით რო ავიღოთ რო რატო არ იბრძოდნენ შეიძლება იბრძოდნენ შეიძლება გააპროტესტეს ისევე როგორც მეორე მხარეს იბრძოდნენ მაგრამ ღირებულებებით უნდა განსაზღვროთ როცა პატრიცემულმა როგორ გეკადრებთ ტოპებენ ხო თავის თავის და დიახ არა ამ შემთხვევაში ღირებულებით უნდა განსაზღვროთ რომ სახელმწიფო და სამართლამცავი სტრუქტურები გვინდა იმისთვის სწორედ რომ წესრიგი დაიცვან ამ შემთხვევაში თუ უმცირესობაში აღმოჩნდება გარკვეული მანუშენ უფლება რომ გამოხატოს და გამოხატვის თავისი დააკავეს მათი დააკავეს დიახ დღეში ფათემებს ვეხებით ბატონო არ არის ფათემ ადამიანის სიცოცხლეს ეხება ბატონო დიახ და რა ვიცით რომ კონკრეტულად არ მონაწილეობ ნენიმ აქციებში ან დიახ თუნდაც ამ თემის საქართველოს კონსტიტუცია დაგძალულია საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილება არ არის აკრძალული მე რომ დამიჭირეს და მოდიშით რომ მომკლეს მაგის უფლება ქონდათ არ ქონდათ მაგის უფლება სწორედ მაგიტომაც გვინდა მაგიტომ გვინდა სახელმწიფო და რიგი ჩამონათვლილი საკითხებია რომ ჩვენი სიცოცხლის უფლება უსაფრთხოების უფლება იყოს დაცულება დიახ ეს პრაიდი რომ ჩატარებულიყო ნებართვა ხო აიღეს არც უნდა ნებართ რა თქმა ხო აი არ როგორ მათ აი ეს გადაკეთვა ხდება ამ შემთხვევაში არა მათ აი ეს ნებართვა კი ბატონო პრაიდი ჩაეტარებინა კი ბატონო ხო აი ეს ნებართვა ხო თუ ქუჩა უნდა გადაკეთო და ის მისცა ბატონო ნებართვა იმან კეთილი უნდა ინებოს და მაგათი უფლებები დაიცვას ბოლომდე ეს ერთი მეორე კიდე დავანებოთ მაგ თემს თავი LGBT თემს ეხლა თქვენ მე მითხრათ გალდა იმ გაბატონებული კლასისა იმ ფენისა რომელიც ჩვენი საზოგადოების 10-15% ვინ არის დაცული რომელია დაცული მითხარით ერთი აი ამ დაუცველ გარემოშიც კი რომელზე თქვენლაპარაკოთ უფრო დაუცველები არიან ისინი ისინი შეიძლება აა ახალი პატრონს არასდროს ამ ქვეყანაში აი იმიტომ იყო ჩემო კარგო რომ იმ პრაიცეც მისცა თავში ქვეყანაში გამოდით თავში ქვეყანაში ნუ გამოდით არა თქვა რა ზე უნდა იყოს ესე არ არის ბატონო მაგრამ თუ კი არის უკუჩვენება იმისა რომ პრაიცა და იმ რაღაცა ძალაშორის რომელსაც მე სასტიკად არ ვეთახმები და რომლებიც არიან მართლაც და მართლაც და რაღაცა თვითონაც არის მაგ ბოდიში პრაიც საქართველოს მოსახლეობას უსმირდება ეგრე არ არის მართლაც რა ამ დაპირისპირებას თუ კი მოხვდა ის წარმოადგენს ეს ადამიანი ის უკუჩვენება ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეა უკუჩვენება თუ კი მოხვდა უნდა გავეთვალოთ ვისაი ჩავატარო ბოდიში ხვალვე ჩავატაროთ რეფერენდუმი პლებისიტი და დავსვათ ასეთი კითხვა ძალიან მარტივია. აი საქართველოს 800,000 მოწამე ყავს, ზოგიერთი ბნელი გამოვიყენებ ტერმინს. ტყუილი გონია. ევრო ინტეგრაციასაც დათმობს ქართველი და ნატოსაც დათმობს. ჩემი სიტყვა დაიხსო. და რის გამო? რის გამო რომ აი ეკლესიას ვის დაუპირისპირდება ქართველი ხალხი მას დაუდგება ხარში. და ვინ უპირისპირდება დღეს ეკლესიას? ბატონო და ეკლესია გამოვიდა. საკითხი სწორად დავსვათ რომ ამ შემთხვევაში ეკლესია არის სამათი წინააღმდეგი ყოველ შემთხვევაში. ეკლესია გამოვიდა საპატრიარქი. კი ბატონო, საპატრიარქო. საპატრიარქო გამოვიდა. ოღონდ ყოველას არ ეხება განაცხადოთ კარგი განცხადებები გააკეთეს ამ შემთხვევაში. ეკლესიის წელი მეცალაც არის და კი ბატონო. ბოდიში სასულიერო პირების ნაწილი საპატრიარქომ განაცხადა, ალბათ გაახსენა. დიახ, მათ რა ქვია? LGBT თემა პატრიარქი საქართველოს იმოკლეს თავის დროზე რომ რა დიახ არ მოკლეს არა საერთოდ კავშირში არა ხო და ბოდიშ გაახსენდათ არა რა შეიძლება ხო რომ მოუწოდოს საპატრიარქომ რომ არ მივცე ზაზა გიგაურს აქციის გამართვის უფლებაო აქვს უფლება რომ დაჟდა შეხედე გამოვა ბოდიშ მე გამოეთი წამით მე გამო ეთი წამით რა აი თქვენაირები იცინეოთ იცინოთ და ლენინის სურათი დაკონდათ აი ზუსტად ეგ მომენტი იყო და ჩემეირები ბოდიშით გამოდიოდნენ და საკ არ გვინდა ეხლა რას ქვია და ლენინის სურათი არავის არ დაგოგო აქ ვინცა რას ქვია არ გვინდა ასევე პატივს არა არა პატივს ვცემ თქვენს მონაწილეობას არა დენაცვალი არა ქვეყნის ტერიტორიული მნიშვნელობის ბოდიში ამისთვის ადამიანის უფლებებია პირველი ჩემთვის საქართველოა დამთავრდა თუ ჩემი საქართველოს რამე ცუდი მოხდება და განცალკევებულია ბოდიში განცალკევებულია ჩვენ ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცული ეს ატნაშვილი როკდებოდა საქართველოს რეაგირება იმიტომ არ გააკეთა რომ ომის საფრთხე იყო და უფრო არის იმოხდებოდა როგორ არ არის პირდაპირ კავშირი დღეს იგივე ხდება ბატონულადო ჩემი სიტყვა დაიხსოვეთ სუბტა პრორუსული პროექტია ეს სუბტა პრორუსული იმიტომ რომ
ამ შემთხვევაში სპეციალურად აკეთებენ, რომ ჩვენ დავკარგოთ მოკავშირე. მოკლედ. და დავკარგავთ. დიახ, მოკლედ შემოჭამოთ კომენტარებში. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ზოგიერთისთვის, რომელ ქვეყანაში ილოცებს, მაგალითად სხვა მართლმადიდებელი ეკლესიაში, ან რომელი ეკლესია იმაში ქუჩაზე ჩაატარებს პრაიდს. ჩემთვის აქვს, მე საქართველოს მიყვარს. ჩემს საქართველოს ყველამ თავი გაანებოს. და ამ შემთხვევაში ვის დავინახავ, რომ საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ გამოდის და იძახის რომ მე თქვენ ვინახართ? მე ვარ ყველაფერი, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციაში მიწერია. არ არის ეგრე. დიახ. კი ბატონო, მე დიახ. მოკლედ, ანუ პირველ რიგში მე ვიტყვი იმას, რომ საქართველო ჩვენ თქვენი კი არა, მხოლოდ ჩვენია ყველასია და მათ შორის იმ ადამიანებიც არიან. როცა დაცვა საჭირო არ დაგავიწყდეთ ხენიც არის. ყველასია არ გამაგიჟდ მე მაგრამ ჩვენ გვახსენდება ხოლმე მაგ დროს დაცვა არ ხდება მხოლოდ იარაღი დაცვა ბევრი რაღაც ხდება კი აი LGBT-ს რომ დაიცავეს იგი დაცვა მაგ ეგ არ აბსოლუტურად სხვა რაღაცა შევადავდი ვარ თუმცა არის ქვეყნის დაცვა ესეც აი ბნელებს რომ დაარქვე რომ დაიცავ ჩაგრულ ბნელებს რომ დაარქვე რომლებსაც უმრავლესობა ჩაგრავს ისაც განსხვავებული აზრი აქვს ბნელებს რომ უწოდებ ეგეც დაცვაა საქართველოს თუ კომბლებით არიან შეიარაღებული და კამრებით თავისთავად ეს ტერმინია მიიღებული მაგ კომპლიანებმა 1000 წლის წინ შეიძლება ეგ კინო ნახეს ის კომბლე და მაგიტყვეს მე არ ვიცი. ვი რატო იღებს კომბლეს? ხო საქმეს მაგაშია რომ შუა საუკუნეები არ გამოდგება 21 საუკუნეში, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა რეალობები გვაქვს. იმიტომ რომ 50 წელზე მეც ხოროთ ადამიანები 21 საუკუნეში და იმიტომ რომ ასე ვიგავდა. კი ბატონო, შეჯამებისკენ წავიდეთ მე მესმის რომ ქვეყანაში არ არის მართლაც ის მდგომარეობა დღეს. ყოველ შემთხვევაში აი ამ თემასთან მიმართებაში შესაძლებელია რომ ერთმა იმაში გეთანხმებით რომ ერთმა უკონტროლოდ გაკეთებულმა განცხადებამ გადადგმულმა ნაბიჯმა საკმაოდ კრიზისი კი ბატონო. LGBT-ს ორივე მხრიდან, დიახ, საკმაოდ დიდი კრიზისი გამოიწვიეს და პრობლემები დავკარგოთ ჩვენს ქვეყანაში, დიახ. პირველ რიგში, ანუ მე უნდა ვთქვა ის, რომ მე მიმაჩნია ამ ქვეყნის მომავალი აქ შენ შემთხვევაში თუ იქნება ადამიანის ფლებები დაცული და გარანტირებული. ეს ერთი, ამის გარეშე ჩვენ მომავალი არ გვაქვს როგორც ქვეყანას. შესაბამისად, მე როდესაც ვლაპარაკობ ამ პრობლემაზე, რომ არის ეს პრობლემა ადამიანის ფლებები, რომ არ არის დაცული, ვლაპარაკობ იმითან გამომდინარე, რომ ქვეყნა ამ ქვეყნის მომავალი მინდა რომ იყოს კონდეს და კარგი კონდეს. აი ეს არის ლენინის სიტყვები. ენა მამული სარწმუნოება ილია ჭავჭავაძე. ხვდებით განსხვავება რა არის? რა არის ლენინის? აი ეს რასაც ლაპარაკობს. ლიბერალი შემოვიდა თუ არა ლენინი? საერთოდ საფრანგეთის რევოლუცია და გაუმჯობესება. ეს მეორე თემა. ეს თემა შემო ლენინისთვის არ ქონდა მნიშვნელობა. ცოტან დიახ, კი ბატონო. დავასრულებ რა თუ შეიძლება. დიახ. მეორე თემა ეს საკითხი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს ყველაზე ცუდი რას მოხდა ამ შემთხვევაში და რისკენაც მიდის ეს პროცესები არის ის რომ საკითხი ხდილობენ საზოგადოებების შუაზე გახლეჩვას, რაც არის ძალიან ცუდი ჩვენი ქვეყნისთვის და საზოგადოების შუაზე გახლეჩვა აწყობს სწორედ იმ ძალას, რომელსაც არ აქვს მაღალი მხარდაჭერა ჩვენ საზოგადოებაში. და ამ გახლეჩილ საზოგადოებაში მე შეეცადოს რომ იქ რაღაც ამღურეულ წყალში დაიჭიროს თევზი. აი ეს ხდება სამწუხაროდ და სახელმწიფოს როლი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სახელმწიფო რა უნდა გააკეთოს, სახელმწიფოს საკმაოდ ბევრი ბერკეტი აქვს თუ მოინდომებს ამოქმედებს ამ ბერკეტებს და კარგად დაარეგულებს, ან ისე დაარეგულირებს, რომ ის იმ ადამიანების უფლებები არ დაირღვევა, რომელი ადამიანების უფლებებიც იზღუდება და ირღვევა დღეს და აი ამითი ხდება ჩვენი გაშავება და არა იმით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ურჩია პრაიდის წარმომადგენლებს, რომ არ ჩაატაროს პრაიდი არ მოხდეს ეს პრაიდი და ამის გამო ამათმაც უარი უნდა თქვან, რომ არ გავშავდეთ. აი ამითი ვართ უკვე გაშავებულები, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს განცხადება უწევს, ამის განცხადების გაკეთება უწევს და ჩვენი შემდგომი ინტეგრაცია იქნება თუ ადამიანის თავისუფალი სამართლო იქნება, ევროკავშირი იქნება და თავისუფალი იქნება და ხდება უკანს უყოლა. შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გონია რომ შეეშინდა. აბა რატო უთხრა რა? არ ვიცი. ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო არაპოპულარული ნაბიჯი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო დიახ დაიცავდა ადამიანებს, მართველი ძალისთვის არ იყო ეს მომგებიანი. პოლიტიკურად, თუმცა დღეს შეესწევ შინაგან საქმეთა სამინისტროს იმის ძალა, რომ დაიცვას, ისევე როგორც რომ დაიცვას საბაზეს დაუპირისპირდეს. მისცეს იმის უფლება. თქვენ გახსოვთ, ისევე როგორც გადაცენებთ პრემიერ. ისევე როგორც ბასიანის აქცია რო იმართება და იქ რო გამოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს. საკმაოდ და დაკავებ. ბოსო, ამაზე მეტი უსუსურობა რა გინდა? შინაგან საქმეთა მინისტრო, რომელსაც ყავს სპეციალური დანაყოფები, მის გულს რო აგრესიული ბრბო გააჩერო, ვერ ვაჩერებო იზახს. და ავტობუსებით გააპიარეს ხალხი. საქართველოს მოსახლეობა, რომელსაც ეს პიროვნება ბრბოს ეძახის, არის ასეთი. საქართველოს მოსახლეობა მოითხო დამოუკიდებლობა, გამოვიდა თავის სიცოცხლის ფასად მოიპოვა და მე ლაპარაკობ, რომ არის ხალხი ბოდიში, ის ხალხი, რომელიც აგრესიულად გამოსახლეთ ერთი LGBT საზოგადოების წევრი,
დრაიცით რო არის ოდიშით ვიცნობ ბატონო რატო ჩვენა მეომრები ვიცნობთ ერთმანეთს ყველანი იცით თქვენ არიგა აი 4 წელი 3 წელი წადი ომში ყოველ დღე ადამიანს რო უცხერი ხარ ალბათ დაიხსომებ ხო წაღან თქვენთან არის ზახთით რო ვერ აღიარებენ ბევრნიო რას რო არის ოდიშ ხო უნდა ჩემ გვერდზე როა 3 წელი წადი ადამიანს ერთმანეთს გვერდზე როა შეიძლება ცელ ცხოვრება იყოს და ვერ გაიგოთ ანუ იმ 3 წელი წადში ხო არის ხო არა ყოველ შემთხვევაში აბა ფიქრობ რა არასწორი შედარებებია ეს რატო არის შემთხვევაში დიახ ბოდიშით ბატონო თუ რა უნდა შეკითხოთ იქ ერთი ბოდიშით და დაამთავრე მე ჩვენ ვამბობთ რომ შეიძლება არისო და ეს პრობლემაა მაგაში დავითახმე მე მაგრამ მე კი პირიქით გისვავთ თუ კი ადამიანს პრობლემა ექნება იმასთან დაკავშირებით რომ იდენტობა დაასახლოს ამ პრობლემას მივხედოთ მარში რა შუაში სწორედ ეს მარში არის გადამწყვეტი ესე ფიქრობენ რომ მათ რუსული ჯარი შემოვიდეს აკარა მე მიამიტია ეგლაპარაკირო ამ მარში ეშველება იმათ ყველანაირ პრობლემებს და მე უბრალოდ თუმცა მე პირადად სხვანაირად უყურებ ამ საკითხს განათლება დიახ განათლება თუნდაც ის რომ კომბლიტ შეიარაღებული არ დავდგე არ დავდგე იმ მეორე მხარეს და ვიღაცები არ გავკოჭო ჩემგან განსხვავებული ეგ ძალა ძალადობას შევიშო დიახ არავისთვის არ არის მისაღები აქ ვიცავართ ამობედურ ქვეყანას არც განათლება არც ის არის არც ის არის არც ეს არის არც ის არის გასაკვირი რომ მათ რამე ჩაატარონ და ან ვინმეს მოეწონოს ან ვინმეს არ მოეწონოს მე უბრალოდ ერთ რამეს ვერ ვიგებ ესეთ განათლებულ პიროვნებას რომელიც ნაირ მაღალ ფარდოვანი სიტყვებით ლაპარაკობს ამ ლევან ვასაძეს რაც აქვს თავში ეს არის დიდი სიყვარულია დიდი მონდომება იმისა რომ მესამე ძალად ჩამოყალიბდა იმასაც ლანძღავენ, ამასაც ლანძღავენ, პოპულარობა ის არის, ეს არის მესამე ძალა ჩამოყალიბდა. მე მინდა მიუმართო ბატონ ლევან ვასაძეს. ჩემი დიდი პატივისცემის და მიუხედავად თავის უმდიდრეს სამარძელში, უმდიდრეს ავეჯის გარნიტურში და ვერცხლის ჭურჭელთან ერთად. მესამე ძალად ვერ ჩამოყალიბდებიან ბებრები. მესამე ძალა უნდა ჩამოყალიბდეს ახალგაზრდა სიცოცხლის სავსე თქვენსადმე გაგიგიათ რევოლუცია ჩაატაროს პროსტატიან მაგაცმა კარგი ხარ ბოლოს და კარგი არა მართალია ძალიან სუჯამთელი იყო და სუ ახალგაზრდა კარგი სუჯამთელი ახალგაზრდა არ ხო მაგრამ ჯამთელი და ახალგაზრდა მეზღვაურები არიან დიახ ლევან ვასაძე ალბათ ამ სიტუაციაში ლევან ვასაძე ძაფე სანს უკურნალოს კარგი ხო ჯამთელი იმაძე ავადმყოფია ვისაც ის ავადმყოფია ჯამთელობის შესახებ ინფორმაცია მაგრამ ამ შემთხვევაში მიუხედავად რომ ხობია ვასაძეს მიმართ აი ჩემთვის ჩუმა თუ იძახი ვითომ ხმა მაღლა არ ვაგე საიგარი საქართველოს ჩემთვის მიუღებელი პიროვნება აუცილებლად აი ბოდიში LGBT პატრიოტი LGBT ვინ საქართველოსთვის იბრძოლის ჩემთვის უფრო ახლოა დიახ ეგრე საქართველოსთვის ვიდრე ნებისმიერი მართმადებელი პუტინს რო უჭერს ხარს აი ხიათიცოდეთ რა დიახ და მაგას ვიძახი მე ზუსტად საქართველოსთვის ცოტა ნაბიჯი უკან გადადგი რა ყველა კი ბატონო ორი გადაიგვინეს ყველას კი ბატონო ქართველი ერი დიახ აი მოსაზრებები ბოლო კომენტარი თქვენგან ნიკად რას ფიქრობთ აი როდესაც არის ეს სიტუაცია და საუბრობენ იმის შესახებ რომ შენს გადადგი ნაბიჯით უკან რომ ეს დაპირისპირება არ მივიღოთ რომ ეს საფრთხები რაზეც საუბრობდა დიახ დიახ რაღაც რო ეს საფრთხები აირიდოს ქვეყანამ თავიდან რომელიც შეიძლება დღეს გვეჩვენებოდეს გარკვეული შეთქმულების თეორიათ მაგრამ გამოიყენოს რა უფლებ საპატრიარქოსთან დიალოგი რომ მოიხოვოს LGBT ბუდიში დაამთავრე რა უფლებ აქვთ არის შეულებრივ შეხვდებიან და დაელაპარაკებიან კი ბატონო ნიკა გისმენთ იცით რა არის ჩემთვის კიდევ ერთხელ ვიძახი რომ ეს განცხადება ნიშნავს საკუთარ თავი ან იმ პასუხისმგებლობაზე უარის თქმა რომელიც პირდაპირ შენ გაკისრია და გავალდებულება გაქვს და ამ ვალდებულების და პასუხისმგებლობის გადაბარება სხვა ჯგუფის მიმართ. ჩემთვის ეს განცხადება არის ეს. მიუხედავად იმისა, რომ რა საფრთხეები, ის რა შესაძლოა, ამ ქვეყანას ყავს ინსტიტუციები და სტრუქტურები, რა, გვაქვს კონდაზერვა, გვაქვს დაზერვა, გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომლებიც მუშაობდნენ სწორედ იმ ძირგაუთხრელ და აგენტურული ქსელების წინააღმდეგ, რომლის საფრთხეზე ჩვენ საუბრობთ. დიახ, რა არის ამა, რა? და რომელიც საფრთხეზე ჩვენ საუბრობთ, რომ შეიძლება ამის გამო ვიღაცას მოსთხოვო რომ უარი თქვას. მაშინ ას მიკეთებინ ეს ჯგუფები. რატო აქამდე არ ხდება პრევენცია? რატო არ ჭრიან ამ ძაფებს და ამ გზებს, რომელთაც არის დაკავშირებული გარე ძალასთან, ხო? ეს აგენტურული ქსელი. რას მიკეთებენ მაშინ აქ? რომ ეხლა
უცბად რო წამოყო თავი ვასაძემ, რა მშრობა კი საპატრიარქოში ასხედან თუ ვიღაცა ბიზნესმენია, რუსეთის აგენტი თუ რუსეთზე მუშაობს, რა მშრობა წველგან თუ სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფოებრიობას ექნება საფრთხე, შინაგან საქმეთა სამინისტრომ და შესაბამისმა უწყებმა ყველგან უნდა გაატაროს შესაბამისი ღონისძიებები, რომ აი ეს დღეს ეს რიგი აღარ დაგვიდგეს, რომელიც დღეს ეს დღეს გვიდგას და რომელიცაც საუბრობთ, რომ შეიძლება რაღაცა ხიფათი იყოს უფრო მაღალი ვიდრე ახლა ერთ შეხედვით ჩანს. და მე ამ ყველაფრის ფონზე, რომ აი ეს რეალობა გვაქვს, შენ გამოხვიდე და რაღაცა გარკვეულ ჯგუფს, რომელიც მუდმივი ჩაგვრისა და აგრესიის ფეშანის. იმას მოსთხოვო, შენ აიღე ახლა პასუხისგებლობა თავზე, რომ კიდევ უფრო მეტი აგრესია არ მიიღო. ჩემი აზრით ეს ცოტა კი ბატონო. არა. დღენო ვიტყვით, ბოდიში, აი სორი. და მეორე ძალიან და ბოდიში, ძალიან და დავაკავშიროთ, აი კიდევ მნიშვნელოვანი რამ, აი ზუსტად ამ ამბავს უსწრებდა წინ ინაშვილის პარტიის აქცია, რომელიც ხო დავით გარეჯის საქართველოა. ვირი ხეზე, ალა ჩვენ ნატოში. ხო, ნატოში ვერ შევართ და მე თავად გვარ შევიდეთ. და ძალიან კარგად ებმის ეს დავით გარეჯის და ნატეხილი პრობლემებიც, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია იმაზე, რომ ჩვენ დაგვეძაბო სიტუაცია სტრატეგიულ მეზობელთან, რომელიც არის ჩვენი მოკავშირე და რომელიც ბევრ შემთხვევაში და ბევრ საკითხში გუერდში დაგგომია წარსული გამოცდილებებიდან გამომდინარე, თუნდაც ბორჯომის ხე რო გავიხსენოთ, რომელიც ბორჯომის ხეც გამახსენდა, მაგრამ დავით გარეჯი საქართველოა. დავით გარეჯი საქართველო არის კი. ბოდიშით, მაგრამ ბოდიშით, მაგრამ ეკლესიები იყო აზერბაიჯანის მხარეს აბსოლუტურად სწორად იძახის პიროვნება, რომ არა დაძავის არავით იმ მოლაპარაკების საშუალებით, დასაც მე ისე მეორე ვარიანტი ვიცა. რა თქვა ახლა ამ პიროვნება? აი კიდევ ერთხელ ღირებულების ის არის. ჩემთვის როგორც ადამიანის უფლების და დაცვისთვის, დამცველისთვის, რომ შემეკითხო, რა უფრო ღირებულია? სახელმწიფო ინტერესი, როცა ბრალდებულს ვიცა. და სახელმწიფო ადამიანის უფლებების. ბრალდე, ბოდიში. გარეში არის სახელმწიფო ბატონო ზაზა. როცა ბრალდებულს ვიცა, რომელი უფრო მნიშვნელოვანია, პიროვნული უფლებების დაცვა თუ სახელმწიფო ინტერესები, ბრალდებულის უფლებებს ავერჩევი. ხვდებით, ჩემ პროფესიასაც ეხება. იმიტომ რომ იქ სხვა თემაა. და როცა შენ თავისუფლების გაქვს ამ წუთში, ხო? და შეგიძლია რომ არადაპირისპირებით, არამედ სხვა გზით გააკეთო ის რაც გინდა, ანუ იბძოლო შენი უფლებებისთვის. მაგას ნუვიტყვით რა, ეგ კიდევ ეგარ მომწოს მე, რომ იმათ უფლება არ აქვს. საქართველოს კონსტიტუციით ყველას აქვს ის უფლებები, რაც გარანტირებულია ნებისმიერი ადამიანისთვის. ყველას აქვს უფლება. ოღონდ თუ სხვის სხვის საჯანმრთელობას არ აქვს. საფრთხეს არ აქვს. კი ბატონო, მადლობა დიდი, მადლობა დიდი რომ იყავით ჩვენი სტუმრები. შეგახსენებთ რომ ჩვენ საუბრობდით LGBT პრაიდზე, პრაიდზე, რომელსაც მომხრეებით მიუხედავად შინაგან საქმეთა სამინისტროს რჩევისა, რომ არ ჩაატარონ მაინც ფიქრობენ ჩატარებას, მაგრამ ამას კონტრაქციები ახლავს თან, კონტრაქციები, მათ შორის სადაც არიან შეკრებილები როგორც სასულიერო პირების ნაწილი, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ ანაფორიან ადამიანებს, ასევე არიან სწორედ მართლმადიდებლობის სახელით გამოსული ადამიანები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ძალადობის მესიჯები აქვთ მათ შორის, და დღეს უკვე ითხოვენ, რომ კონკრეტულად იმ ქუჩაზეს მივიდნენ, სადაც თბილისი პრაიდის ოფისი იყო, რომ გადავიდნენ და ხურონ ოფისი წინააღმდეგ შემთხვევაში აჭედავენ. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენებით. უპირველეს ყოვლისა ჩვენ ამ თემას კვლავ დაუბრუნდებით, რადგან ყველაზე ერთ-ერთი აქტუალური თემაა, თემა, სადაც LGBT პრაიდის მონაწილეები ითხოვენ თემის მონაწილეები პრაიდის ჩატარებას, როგორც პრაიდის, რომლებიც ითხოვენ პრაიდის ჩატარებას, ასევე კონტრაქციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არ დაიშვება პრაიდის ჩატარება და არ იქნება საქართველოსში. ნახოთ ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის კომპრომისი არ არის გამოძებნილი. ორივე ჯგუფი ცდილობს, რომ ერთი ჯგუფი ჩაატაროს, მეორე ჯგუფი არ ჩაატარებინოს. აი ამ შემთხვევაში როგორი იქნება? დიახ, როგორი იქნება ამ შემთხვევაში სახელმწიფო ინსტიტუტების დამოკიდებულება? ყოველ შემთხვევაში ვისურვებდი, რომ დაპირისპირება იყოს თავიდან აცილებული. დიახ. ესეთი კინო მასკოს ლეზან მიმოქმედება. დიახ. ისე უბნება, რომ ты знаешь, жизнь не учи. Лучше материально помогаю. Ай ვასაძემ, ის მილიარდები აი საცხახახს დაურიგოს, საცხახახში ჩაჯდეს და იქნება უფრო პოპულარული გახდეს, ვიდრე დაუჭერი ისეთი ჩოხა და კომპალი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მაგასა და გელი და დაფი. დიდი მადლობა, მე გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს ყურადღების ცენტრში.